თავისუფალი რო დაბრუნდა პირდაპირ ეთერში მე. და როგორ ადამიანთან ერთად დაბრუნდა? თუნებას მომცენთ მე უნდა ამოვიკითხო სულად მისი რეგალიები. ნათია სირაბიძე, სახელი გვარი მარტო არაფერს არ მოგცემთ, ახლა მისმენთ. მასობრივი კომუნიკაციის მაგისტრი, ჟურნალისტიკისა მედიის მენეჯმენტის მაგისტრი, გახლავთ დამოუკიდებელი პროდიუსერი, მედია ტრენერი და კომუნიკაციის სპეციალისტი. Ну, მე ამჟამად მისი სამუშაო ადგილებია. Ара, ну, ძალიან ბევრი არის და ამჟამად უბრალოდ ვიტყვი, რომ ის აჭარის მთავრობის საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსი გახლავთ. ხალბატონო ნათია. ნათია, როგორ ხარ? საოცარი რეგალები, მე კიდე ბოლომდე აქვს 10 წლიანი ბეჭდური და რადიო ტელემედიის სხვადასხვა თანამდებობებზე მუშაობის გამოცდილება. Იყო საგანმანათლებლო შემეცნებითი სატელევიზიო გაცემის დებატები ამერიკა დღეს ავტორი პროდიუსერი დოკუმენტური ფილმების სოციალური სარეკლამო როგორების სცენარის ბოლოს 7 წელია ლექციებს კითხავ საქართველოს და ამერიკის უნივერსიტეტში. Არის რამდენიმე სამეცნიერო საკონფერენციო შრომის ავტორი, გავლილი აქვს პროფესიული ტრენინგი ამერიკის, ევროპის, აზიის ქვეყნებში. წარმოდგენილი იყო ცენტრალური ფლორიდის უნივერსიტეტის უმაღლეს ჯილდოზე, პეგასის ორდენზე. Ну და არის ჩვენთან. Ვე არა, წარდგენა უკვე კარგია. მაგრამ კიდევ ერთი რამ, მე ვერ შევძლებ თქვენი წინასტუმრებს გავსოთ კარგად სიმღერაზე, ისეთ კვილაც არა. სიმღერა რა შეიძლება შეგეძლოთ ცეკვა კიდე და იქაც წავიდეთ. აი, შეიძლება 7 წლიანი განათლება მაქვს მუსიკალური. მუსიკალური. მაგრამ ინსტრუმენტი გვაქვს რამე რო იყოს დავამღეროთ ცოტა. აა, შემოგვიგორი შემოგვიგორი როიალი. კარგი, მაგრამ შევიტეხოთ იმ თავარ მიზეს წარმატების გასაღები. ეს არის ჩვეულებრივი წიგნი, რომელიც პრეზენტაციას დღეს გამართება, ხო? ბატონო კლუბ დივანში. კლუბ დივანში. შვიცაძე. ასე რომ გებატონო. და რა არის? ხეის გასაღები რა საჯარო გამოსვლის პრაქტიკული სახელმძღვანელო ადამიანებს ვისაც ხშირად უწევთ ხომ? დიახ, ვისაც არ უწევს და აქვს სურვილი თუნდაც გასაუბრების დროს, თუნდაც სამსახურის მოპოვების დროს ა სასურველია რომ შეეძლოს ეფექტური კომუნიკაცია და საკუთარ თავის წარდგენა კარგად. წარდგენა. ანუ მეტყველებაც ხო არის პირველი, მე როგორც ვთქვი, თავიდან იწყება თქვენი ციგნი მეტყველებაზე სრულად. რა თქმა უნდა, ნუ თქვენ ეს მეტყველების რაობა და ისტორია, ესე იწყება. ისტორია იწყება, რაც ნაკლებად პრაქტიკულია, მაინც მე ვფიქრობ, შემდეგ უფრო პრაქტიკული საკითხები მოდის, როგორც არის. არა, არა, მეტყველება ძალიან მნიშვნელოვანი არის, მე როგორც ვიცი. მეტყველება ანუ ლექსიკაც, თქვათ, ინტონაციაც. დიდი ლიდერებს პირველს მაგას ასწავლ კი, და ასწავლინა სამწუხაროდ დღეს საქართველოში ისე არის, რომ იშვიათად თუ ქირაობენ მეტყველების მასწავლებლებს და თუნდაც სპიჩ მეიქერებს, რომლებიც დაუწერენ, თქვათ, ეფექტურ. Ну, როგორც ვიცი, ამის პრეცედენტი არსებობს საქართველოში. რა თქმა უნდა, მაგრამ ისე არა, როგორც საჭირო. ისე არა, როგორც საჭირო. ხო. მაშინ, როდესაც განვითარებულ ქვეყნებში იმდენად ფეხმოკიდებულია ეს პროფესია, რომ ერთ არიან პროფესორები, რომელთაც ერთ საათში 9.5 მილიონ დოლარსაც უხდიან იმისათვის, რომ გამოვიდნენ. აი, აქ არის ჩამონათვალი, ხო? აღარ ვსაუბრობ სწავლებაზე. კი ბატონო. იცით რა მაინტერესებს? რატომ არ არის ჩვენთან ამის კულტურა? არ ვართ მზად ამისთვის, მოთხოვნა არ არის თუ თქვენ არ ხართ აქტიურები, ვინც ამ თემაზე მუდამ მუშაობთ? მე ვფიქრობ, ამ სად არის გასაღები? ხო, გასაღები იმაშია, რომ საქართველოს ყველა გამოდიოდეს სუფრაზე საერთგრძელოთ, ხო? ან ფაქტობრივად იმას, რასაც არასწავლიან სკოლებში და უნივერსიტეტებში. გასაღები ოჯახში. სახლში, ოჯახში. ამიტომაც ფიქრობთ, რომ რასაჭიროა მომზადება, რასაჭიროა წინასწარ დაგეგმვა, დაწერა, ისე და სპონტანურად ყველაფერს ვიქნ, მაგრამ ყოველთვის ისე კარგად არ გამოდის. კოკა ყოველთვის წყალს ვერ მოიტანს და მით უფრო როდესაც საჯარო პირი ხარ და ბევრი პასუხის გებლობა გაქვს იმის გარდა რომ უბრალოდ გამარჯობა უნდა თქვა. აი, არ ვიცი მე ახლა დღეს ჩვენი მოქმედი პოლიტიკოსები სარგებლობენ ამ სამსახურით? ყველაზე ვერ ვიტყვი, მაგრამ რამდენიმე მეტნაკლებად. Ну, მე ვიცი, რამდენიმე ვინც მეტყოლებაზე დადიოდა და თქვათ გამოისწორა ის ხარვეზები, რომელიც მათ უშუალოდ მეტყოლებაში ჰქონდა და რა შეიძლება ორატორობას, არ ვიცი. ხო, მხოლოდ მეტყოლებაც იმდენ მნიშვნელოვანი არ არის, მთავარია მაინც შინაარსი. კი. რომ ანუ არისტოტელე ამბობდა, უნდა აღელვებდეს სიტყვა ადამიანებსო. და როგორ დაგეგმავ, რა თქმა უნდა, რის შემდეგ რა სიტყვი და როგორ წარმოადგენ რა არხით. ეს იქნება ტელევიზიით, იმეილით მიწერა ადამიანს თუ რას გააკეთებს? ანუ ხასიათი განსხვავებულია ყველა შემთხვევაში. ყველაფერი არის ციკლში. რატომ დაგვიგულა დიდი ორატორები რომ გამოდიან ხოლმე დიდი სიტყვით? იქიდან სადღაც ალბათ 80% რეალურად არაფერს არ ლაპარაკობენ, ხო? გაგულები მოდი. ასე ვერ გამოიდა მართლა. მაგრამ უსმენ. უსმენ, იმიტომ რომ ისეთ სიტყვებს გეუნებიან, რომ აი გასმენილეს პირდაპირ. საბოლოო ჯამში ხო მოქმედებს ადამიანის ფსიქოლოგიაზე და თუ გამახსოვრდება, ეს ნიშნავს უკვე რომ ეფექტურად წარმოადგინა თავისი სიტყვა. იცით რა მაინტერესებს? ძალიან ხშირად ამ ბოლო დროს მესმის ახალი სიტყვები, რომელიც ჩვენს ლექსიკაში გაჩნდა. რა ჯობია პოპულარულ ენაზე ვსაუბროთ ადამიანებს, თუ აი ეს ახალი სიტყვები ვიხმაროთ? ახალი სიტყვები მე მგონი.
მართლა მაინტერესებს. გააჩნია რა შემთხვევაში? ან თუ გააჩნია მიზნობრივ აუდიტორიას, ვისთან გაქვს შეხება და ვის წინაშე საუბრობ. თუ აკადემიური არის ეს აუდიტორია, ჯობია რომ გამოიყენოთ ახალი სიტყვები. ლიტერატურული ენით, მაგრამ თუ კი ახლა ახალგაზრდებს ვესაუბრებით, მათთვის გასაგებენაზე უნდა ვესაუბროთ ბუნებრივია. სხვათაშორის მიზნობრივ აუდიტორიაზე სამი თავიც არის, იგივე კულტურულ განსხვავებებზე. სხვადასხვა ინდივიდუალურ მახასიათებლებზე, რომ აუდიტორია თუ არ იცი, როგორ აღიქვამს ამა თუ იმ საკითხს, შესაბამისად შეუძლებელი იქნება მათი დარწმუნება, ვთქვათ, იმას. აი ხა ერთი კითხვა მაქვს, ტელევიზორი ეს ის ადგილია, ტელევიზია, სადაც არასდროს არ იცი, რომელი აუდიტორია, ვთქვათ, შენი მაყურებელი. აი ამ შემთხვევაში რა გვევალება ჩვენ, როგორც სამყაროს? ფართო გვაქვს, ანუ სეგმენტი ჩვენი დადგენილი კონკრეტულად არ არის. მოდი დავიწყოთ იმით, რომ ძალიან კარგად გავთ დრო შერჩეული. ანუ აქ წინჩი საუბარი არის მოსმენაზეც, როდის ისმენს ყველაზე კარგად ადამიანი და როდის არის კონცენტრირებული ყველაზე მეტად გონება. ადამიანს აქვს ბიოლოგიური საათი და სხვადასხვა პირველ საათზე პიკს აღწევს, ასე რომ ძალიან კარგი ჩერჩევია ეს ენერგია. რაც შეეხება ასეთ მასობრივ აუდიტორიას, ბუნებრივია თქვენ მაინც თქვენი ნიშა გიჭირავთ, ხო, იცით, რომ ეს უფრო გართობაზე არის და არა მეტნაკლებად, იცით, ხან ვერთობით, ხანაც თქვათ უფრო არა გასართობ თემებზე საუბრობ, გვიწევს ლიტერატურაზე საუბარი, გვიწევს კინოზე, გვიწევს პრობლემებზე, სოციალურ პრობლემებზე, ანუ ხშირად საჯარო პირის კოსტუმად მინისტრის სკოლა, ანუ ძალიან განსხვავებულია ჩვენი ეთერი და მაგრამ ჩვენ მაინც სულ ერთი და იგივე ხასიათით საუბრობთ მე და შენ. ხო? ერთი იგივე ხასიათით არ საუბრობთ. ხან ეს ახალ ხან ის ახალ. ხასიათი მე ვარ, მე ვიგულისხმე. ხო, აი მე ვფიქრობ, აი ზუსტად ეს მრავალფეროვნება, რასაც თქვენ წარმოადგენთ თქვენს ეთერში, ეს უკვე კარგია და გათვლილია სხვადასხვა აუდიტორიაზე და თითოეული გადაცემა დარწმუნებული ვარ, სწორედ იმ აუდიტორიაზე არის მორგებული, რომელსაც აინტერესებს ეს თემა. ასე რომ ჩვენ უნდა დაკეთოთ თქვენ საქმეს. ძალიან დიდი მადლობა. მოდი ახლა ჩემზე წერია თურმე რაღაცა, ვიცი, აი ციცერონიო ესე იყო და კარგი, მოდი გადავხედოთ დღევანდელ რეალობას მართლა და მე მაინტერესებს რამდენად აკმაყოფილებს ის ადამიანები, თქვა თქვენ მოთხოვნებს, რაზეც წერთ. დღევანდელი ჩვენი პოლიტიკოსები, არა მარტო პოლიტიკოსები, ვისაც ხშირად უწევს, თქვა, საჯარო სიტყვით გამოსვლა, თუნდაც გადაცემის წაყვანა, თუნდაც სიუჟეტის მომზადება და ასე შემდეგ, ინტერვიუს აღება. კონკრეტული ფაქტების შეფასებისგან თავს შევიკავებ, რადგან არა, არ დავასახელოთ სახელები და თქვა კონკრეტული არხები, მაგრამ ზოგადად დამაკმაყოფილებელია, უფრო ცუდია თუ უფრო კარგია. საშუალო. რადგანაც აი ისევ დაუბრუნდები იგივე თემას, გვაქვს საქმე იმასთან, რომ ადამიანები ფიქრობენ, მათ არ ჭირდებათ მომზადება სიტყვით გამოსვლის დროს. და ამაში უშვებენ ძალიან დიდ შეცდომას. აი თუნდაც საგანგებო ბრიფინგების დროს, როდესაც აკეთებენ განცხადებას, ხო? თუ კი წერილობით მიიღებს ადამიანი ინფორმაციას, აი არგუმენტირებისას, მტკიცებულება თუ არის ბოლოში, ანუ ჯერ ჩამოთვლიან არგუმენტებს და შემდეგ იტყვიან აი მტკიცებულებას, რაც უნდათ საბოლოოდ თქვან და გააჟღერონ. ამ შემთხვევაში წერილობით ფორმაში ეს მისაღებია, მაგრამ როდესაც ეთერში გამოდიხარ, ჯობს რომ ჯერ წარმოგდინო. არა, მტკიცებულება, რადგანაც ყურადღება მიიქციო, ეს ადამიანები ამას აპირებენ, ამიტომ. იმიტომ რომ ყურს დაიმახსოვრებს, ტვინი დაიმახსოვრებს იმას, რომ დაიწყო. მოხდება პირველ ნაწილზე. იმიტომ რომ შენ ამ უფრო უკვე ფაქტები გიჭირავს ხელში და მერე შლი, ხო? ხო, იმიტომ რომ შეიძლება უბრალოდ აღარ მოგისმინოს აუდიტორიამ სადღაც მე-20 და მე-21 წამზე, სანამ არგუმენტებს ჩამოთვლი და ბოლოს იყვი. საჭიროა ეს ვისწავლოთ ყველაფერი. გარდა იმისა, რომ დღეს დივანში ჩვენ შეგვიძლია მივიდეთ და ნახოთ, გავეცნოთ, წავიკითხოთ, კიდევაც ალბათ შესაძლებელია ხო? თუ ჯერ არა. ძალიან მალე ლიტერატურულ კაფეებში იქნება გასაყიდა. თუმცა ეს არის არაკომერციული პროექტი, ამერიკის საელჩომ დააფინანსა, ამერიკის საელჩოს გრანტი არის ჩვენთვის პირადად, როგორც მასკელისთვის სპეციალური პროგრამები აქვს და ის შემოსული თანხა ისევ წიგნის ფონდის განვითარებისთვის. ანუ უკან დატრიალდება ეს თანხა. ესე იგი, მეტყველებაში თავი დავანებოთ, აკიდე ვიპოვე მე ჟესტიკულაციას. რა თქმა უნდა, ნუ ძალიან ბევრი. ხო, ჟესტიკულაცია არა, შეხოთ შორს მეცხრე თავში არის სიზარმაცის დაძლევაზე საუბარი. რა მითხარი? ამ სიზარმაცის. დაიწყე კიდე. შეგიძლია დღეს საღამოს გვეწვიოთ პრეზენტაციას. რომელსაც კიდევ ერთხელ ვუთხრათ. 7 საათზე დივანში შეგვიძლია მივბრძანდეთ ყველა ერთად. და მაჩუქეთ, რა კაია. და ეს არაჩვეულებრივი სახელმწიფო ნორმის ყველას გამოგვატარება. არ მოიტყუა, აი წიგშიც აქვს ბიოლოგიური საათი 13:00.
Objektori და სუბიექტური, როგორც კარგი მიზეზებით, გრანდიოზული და კარგი პროექტებით დაგიბრუნდებით ეთერში ჩვენ. ნატია, დიდი მადლობა. მადლობთ. როები. გულიამი ჩუყდა ცოტა.